რაღაც ესე, აი ჯერ ერთი 5-6 შემოწმა გამიარდა. საქმიანობას და ჩვენც რა თქმა უნდა შეიძლება გქონდეს კავშირი ჯარს და პარლამენტს. ბრძანეთ. მოგესალმებით. შეხვდა არაფოლდი, იმიტომ რომ საკუთარი პროგრამა გააგზავნა, ასე ვთქვათ, ჯგუფი ჩვენი საზოგადოების, რომლისგანაც და ეს ასეც უნდა იყოს, იმიტომ რომ ანტიკურ ისტორიაში ფსიქოლოგების და მხარდამჭერების გონებრივ ინტელექტუალურ შესაძლებლობებზე. თავდაცვის დაუშურების კომიტეტის თავმჯდომარესთან ბატონ ირაკლისთან მქონდა შეხვედრა. უბრალოდ იმ ზოგად პრობლემებზე იყო საუბარი, რაც შეიძლება თითოეულ მებრძოლს სერანც აწუხებდეს. ეს ძირითადად ყოფითი საკითხები იყო და ასევე ის მიმართულება, რაც სამხედრო განათლებას ეხება. ვისაუბრეთ პრობლემებზე და არა მხოლოდ პრობლემებზე, არამედ იმ პოზიტიურ მიღწევებზე, რაც ჩვენ აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ერთად შევძელეთ. მაგრამ ამ პრობლემებზე საუბარი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ კუთხით, რომ თავდაცვის სამინისტროსთან ერთად, რომელსაც ძალიან კარგი ურთიერთობა და თანამშრომლობა გვაქვს, უფრო მეტად მოვახდინოთ კონცენტრირება ჩვენი რესურსის პრობლემებზე, გამოვასწოროთ, გამოვაუმჯობესოთ, გავავითაროთ. დავსვით რამოდენიმე კითხვა და მივიღეთ ამომწურავი პასუხები. მე როგორც მსმენელი მოხარული ვარ, რომ შედგა ეს შეხვედრა და მოხარული ვიქნები თუ გაგრძელდება და იქნება ესეთი შეხვედრები ჯარისკაცებსა და პოლიტიკოსებს შორის.